ძალების მიერ დიდგომის ექსპლუატაციისას იქნა იდენტიფიცირებული ყოველი შემდეგი პროექტი ანალოგიური სცენარით წარიმართება. თქვენ გახსოვთ 2008 წლის აგრესორ ქვეყნის შიგნით, ასევე საერთაშორისო უსაფრთხოების მისიებში. ამ მანქანის შექმნის პარტნიორებიც ახალი. პროდუქცია გატესტილია, რა თქმა უნდა, შეფასებები სამხედროებისგან გათვალისწინებულია. მთავარი არის ის, რომ ჩვენ გავითვალისწინეთ 2008 წლის ძალიან ცუდი გამოცდილება, როდესაც აგრესიული ომი აწარმოეს საქართველოს წინააღმდეგ. ჩვენს შერაღმულ ძალებს ყველაზე უფრო მეტი დეფიციტი ჰქონდა სწორედ კავშირგაბმულობაში, მართვის სისტემაში. სწორედ ამიტომ ეს შეკვეთა იყო მიცემული დელტასთვის და მათ ეს ამოცანა შეასრულეს ძალიან კარგად. რა თქმა უნდა, ეს კიდევ გაიტესტება უკვე ჩვეულებრივ სამუშაო საბრძოლო ვითარებებშიც მომავალში, მაგრამ მთავარი არის ის, რომ დღეს აქვს საიმედო კავშირგაბმულობა, რაც ნიშნავს დაშიფრული კავშირი უკვე ბატალიონების დონეზე და ეს იქნება მნიშვნელოვანი ზოგადად ინტეგრირებისთვის მთელი საბრძოლო მოქმედებების კავშირგაბმულობის. მომავალში სხვა პროექტებიც არის უკვე დაგეგმილი, რომელიც განხორციელდება და ასევე საჯაროდ თქვენის მეშვეობით გავაცნობთ საზოგადოებას. აქცენტი გვაქვს გადატანილი ინდივიდუალური დაცვის საშუალებების ადგილზე საქართველოში წარმოებაზე. მე მინდა გითხრათ, რომ საქართველოს ქართული სამხედრო ინდუსტრია ნელ-ნელა ვითარდებოდა წლების განმავლობაში და ეხლა მივედით იმ ეტაპამდე, როდესაც არის გარკვეული მიმართულებები, რომლის ავტონომიურად წარმოება შეძლებს საქართველო, რაც ჩვენი ჯარისთვის არის მნიშვნელოვანი და იმედი მაქვს, რომ საექსპორტოს შესაძლებლობებიც გაუჩნდება პროდუქციას. ეს მანქანები გატესტილია და უკვე სამხედროების გათვალისწინებით დაიწყება უკვე მათი შეხედულებებისავე ქვედანაყოფებში გადანაწილება. მოკლედ რომ ვთქვა, ეს არის command and control vehicle, ანუ კავშირგაბმულობის მანქანა, რომელიც აკეთებს დისლოცირებადი მართვისა და კონტროლის ფუნქციის უზრუნველყოფას ჯარისათვის. ადგილობრივი წარმოება არის კლასი შეჯავშნის არის საკმაოდ მაღალი და უზრუნველყოფს ეკიპაჟის დაცულობას, სიჩქარე, მანევრულობა მანქანის და ასევე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი, ეს არის ის ტექნიკური გადაწყვეტილება, რომელიც ამ მანქანაში არის და რომელიც ზუსტად არის მისადაგებული ჯარის მოთხოვნილებებზე. ანუ აი ეს არის ყველაზე ის მნიშვნელოვანი კომპონენტები, რომელიც ამ მანქანას გააჩნია და რატომაც ზუსტად ჩვენი საკუთარი მანქანის წარმოების მიმართულებით მივდივართ და არა სხვა რომელიმე მზა გადაწყვეტილების მიღების.